შინაგან საქმეთა სამინისტრომ საერთაშორისო ნარკოტრეფიკის ფაქტი გამოავლინა. საქმე ეხება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკულ საშუალებას. სატვირთო ავტომანქანის ჩხრეკის შედეგად, რომელიც სხვადასხვა ტექნიკური საშუალების გამოყენებით ჩატარდა, აღნიშნული ავტომანქანის ძარაზე დამონტაჟებულ სპეციალურ სამალავში აღმოჩენილია განსაკუთრებით დიდი ოდენობით. კერძოდ 500 გრამიან შეკრებად დაფასოებული 232 ერთეული ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, საერთო წონით 116 კილოგრამი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის მიერ ჩატარებული ოპერატიულ სამძერებო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ახალციხის ტერიტორიაზე დააკავეს თურქეთისა და მოლდოვის რესპუბლიკის ორი მოქალაქე. დაკავებისას თურქეთის მოქალაქე მერსედესის მარკის სატვირთო ავტომანქანას მოლდოვის რესპუბლიკის სახელმწიფო სანომრე ნიშნით მართავდა. მასთან ახლდა მოლდოვის მოქალაქე. გამოძიების ინფორმაციით აღნიშნულმა პირებმა მიმდინარე წლის 3 ივლისს გადმოკვეთეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარი ნინოწმინდის საბაჟო გამშვები პუნქტის გავლით. თურქეთის მოქალაქემ საქართველოში საერთაშორისო გადაზიდვისათვის უკანონოდ შემოიტანა 116 კილოგრამი ჰეროინი, რომლის ღირებულებაც რამდენიმე ათეული მილიონი დოლარია. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება სხვა ფაქტობრივი გარემოების დადგენის მიზნით.